რედაქცია ლალი იმნაიშვილის საავტორო გადაცემა გესალმებით მეგობრებო. თქვენ ისმენთ საზოგადოებრივ რადიოს პროგრამა კოლექციას. დღეს ჩვენ გიწევთ წინანდლის ალექსანდრე ჭავჭავაძის სახელობის სახლმუზეუმში. იმედია უამრავი თქვენთაგანი ნამყოფია და არაერთხელ ამ სახლმუზეუმში. პირადად მე ვიყავი ადრე ბავშვობაში, შემდეგ სტუდენტობაში. მე ვფიქრობ, მაშინ რაღაცა ეს შედიოდა სასწავლო პროგრამაში და ყველანი ასე დავდიოდით ამ სახლმუზეუმში და ყველას ძალიან კარგად გვახსოვს ის განწყობა, რომელიც დაგვრჩა მისი დათვალიერების შემდეგ. ყურადღებით მოგვისმინეთ და თუ ინტერნეტთან ხართ, იხილეთ ეს ჩვენი გადაცემა radio1.gr არის ჩვენი ინტერნეტ მისამართი. ტელეფონის ნომერსაც აქვე შეგახსენებთ 240-11-92-240-240-92-92. ერთად ვიხსენებთ წინანდლის ალექსანდრე ჭავჭავაძის სახელობის სახლმუზეუმს. მოგახსენეთ, ვიხსენებთ მეთქე, მაგრამ შესაძლოა ჩვენ მსმენელებსა და მაყურებლებს შორის არიან ისეთი ადამიანები, ვინც ჯერ არ ყოფილა წინანდლის სახელობის ალექსანდრე ჭავჭავაძის სახელობის სახლმუზეუმში და დღეს ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ ალექსანდრე ჭავჭავაძის შთამომავალი, ამ მუზეუმის, სახლმუზეუმის დირექტორი, ქალბატონი მაია გოგოჩაშვილი. უღრმესი მადლობა მოგზაურობისთვის. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის, მივესალმები მსმენელს. იცით, ჩემთვის იმდენად რომანტიულია ეს მუზეუმი და მასთან დაკავშირებული მოგონებები, რომ მინდა, რომ ჩემს მსმენელს აი ესეთი განწყობა შევთავაზოთ დღეს და შევქმნათ, რაც მთავარია. მე ძალიან გამიხარდა, როცა შევიტყვე, რომ თქვენ ხართ ამ მუზეუმის დირექტორი. მაია, ჩვენ ხშირად ხვდებით ხოლმე თელავში, თქვენ თელავშიც გამართული ღონისძიებების მენეჯერი ხართ, მე მხედველობაში მაგალითად ვირსალაძის ეს საერთაშორისო ფესტივალები, რომელიც თითქოს ახლა ერთად არის დაკავშირებულია ძალიან წინანდალთან. აი, რამ გააყო თელავი და წინანდალი, აი ესეთი შეგრძნება არის. პირველი, რაზეც უნდა ვისაუბროთ დღეს ალბათ, მსმენელები მთხოვენ, რომ მუზეუმებში, სახლმუზეუმებში წაგვიყვანეთ ხოლმე. დღეს არა აქვს ყველა საშუალება და ალბათ უკვე სურვილიც აღარა აქვს ადამიანებს მუზეუმებში სტუმრობის და მოდით ვესტუმროთ ამ მუზეუმს და ორიოდე სიტყვით შესავლის სახით ვთქვათ, რას წარმოადგენს დღეს ალექსანდრე ჭავჭავაძის სახელობის სახლმუზეუმი. სიამოვნებით გაგიწვევით მუზეუმში. სულ პატარა წინა სიტყვაობას გავაკეთებ, სანამ გადავალ იმაზე, თუ რა წარმოადგენს დღეს ეს მუზეუმი. ვიტყვი, რომ ამ მუზეუმმა და უფრო სწორედ ამ სასახლემ, რომელსაც ალექსანდრე ჭავჭავაძის სახელი ქვია დღესაც, ძალიან დიდი ცვლილებები განიცადა წლების და ეპოქების განმავლობაში. თვითონ ალექსანდრემ ამ სახლის, სასახლის აშენება დაიწყო 1811-13 წლებში, აი ეს არის უბრალოდ არ არის ცნობილი. და შუამშენებლობაში იყო, როდესაც მიხვდა, რომ უნდა ბევრად უნდა გაედიდებინა ეს სასახლე, იმიტომ რომ როგორც ჩანს, მისი მოღვაწეობა იმდენ რამესთან იყო დაკავშირებული და იმდენ ხალხთან იყო ეს ყველაფერი დაკავშირებული, რომ აი გადაწყვიტა, რომ სასახლე მართლაც ძალიან დიდი ყოფილიყო და სასახლე, რომელიც დღეს მხოლოდ 8 ოთახს მოიცავს, მოგახსენებთ კიდევაც, რატომ მოხდა ეს ყველაფერი. მაშინ როცა ალექსანდრე მააშენა, მხოლოდ 28 საძინებელი იყო და რამოდენიმე დიდი სალონი და ასე ვთქვათ, კიდევ ქვედა სართულები, სადაც მომსახურე პერსონალი და
სხვადასხვა ადამიანები, ასე ვთქვათ, სახლობდნენ. მართლაც სასახლე იყო. დღეს იმიტომაც შემორჩა ეს სახელი ამ სახლს, დღეს უკვე სახლი დიდი სახლია, ასე ვთქვათ, მაგრამ მაინც ეძახიან ალექსანდრე ჭავჭავაძის სასახლეს, სწორედ აი იმიტომ, რომ იყო უზარმაზარი. ძალიან ბედნიერი წლები აკავშირებდა ალექსანდრეს ამ სასახლესთან, ძალიან ბევრი საინტერესო რამ მოხდა მაშინ საქართველოსთვის, ამ ოჯახისთვის. მაგრამ სამწუხაროდ 1854 წელს, როდესაც უკვე ალექსანდრე აღარ იყო ცოცხალი და მის ვაჟს დავითს ეკუთვნოდა უკვე იქაურობა, შემოესია შამილის რაზმები, ეს ყველამ იცის, და სამწუხაროდ ეს სასახლე აბსოლუტურად დაიფერფლა. რაც იყო ამ სასახლეში, ძვირფასი ნივთები, ვერცხლეული, ოქრო და თუ კი რამე საერთოდ საინტერესო იყო შამილისთვის, ყველაფერი ეს იყო წაღებული იქიდან, გაძარცვული, ხოლო შემდეგ დამწვარი ეს სასახლე. სამწუხაროდ აი ამ ცეცხლს და ხანძარს შეეწირა ალექსანდრე ჯავჯავაძის აბსოლუტურად უნიკალური არქივი, მისი ხელნაწერები და უკვე აღარ ვამბობ რა რაოდენობის ნივთი განიავდა და გაცამტვერდა. იმასაც კი ამბობენ, რომ როდესაც ესეთი საშინელი მიმდინარეობდა, ეს საშინელი შემოსევა, რაღაც გარკვეული რაოდენობის ადამიანები, იგივე წინანდლელი რაღაც გლეხები, რომლებიც დაუშვათ უკვე აღარ დაეძებდნენ არაფერს, აი რაც კი დარჩენილი იყო, იმასაც კი ისიც კი მიქონდა ცახში თურმე რა, იმიტომ რომ არაფერი აღარ იყო უკვე. ესე დავითი როცა დაბრუნდა, არ იყო იმ მომენტში წინანდალში, რომ დაბრუნდა, დახვდა მხოლოდ ნანგრევები. მოდით ერთი ვიდეო ჩანაწერი შევთავაზოთ ახლა ჩემსმენელებს და ვაჩვენოთ ის საწყისი პერიოდი, როდესაც ალექსანდრე ქმნიდა აი ამ რომანტიულ ბაღს და სასახლეს. ეს ინტერნეტში მოვიწიეთ და ახლა თქვენთან ერთად დავათვალიერებთ. აბა, ცადოთ. წინანდლის ალბომიდან, ასე ქვია ამ ვიდეოს. ეს 19 საუკუნის მეორე ნახევრის თბილისია. მეფისნაცვალ ვორონცოვის სასახლე. მისი მშენებლობა 1807 წელს დაუწყიათ. თბილისის ძველი ოპერა ერევანსკის მოედანზე 1851 წელს გაიხსნა როსინის ლუჩია დი ლამერმურით. ეს კი ახლანდელი ოპერა 1896 წელს გაიხსნა. რუსთაველის თეატრი 1898-1901 წლებში აშენებული. გოლუვინის, დღევანდელი რუსთაველის გამზირის ამთარში. მაგრამ ალექსანდრე ჭავჭავაძის დროს ეს მშვენიერი ქუჩა თბილისის გარეუბანი იყო მხოლოდ. აი ესეთი პატარა ვიდეო ჩანახატი, მაგრამ ეს თქვენ მოამზადეთ ხო? ეს ჩვენ მუზეუმში მოამზადეთ. ხო, კარგია, იცით, ეპოქა შექმნით, აი ეს პერიოდი, როდესაც იქმნებოდა ეს წალკოტი, ხო? იქ ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ, რომ გავაკეთოთ ის პოპულარულ ენაზე, იცით, ძალიან ბევრი ბავშვი მოდის ჩვენთან ექსკურსიაზე სკოლებიდან და აი ეს ბროშურასავით პატარა დისკია, რომელზეც რაღაც გარკვეული ინფორმაცია არის დატანილი. მართალი, კითხეთ ზევდა და მეუფლა ეს ქუჩები რო დავინახე. ეს თბილისი იყო, სადაც დიახო ალექსანდრე და ამ დროს ალექსანდრემ როგორი წალკოტი გააშენა. მოვწერე, ალექსანდრე ძიუმა ამბობდა ედემის ბაღიაო. და ხშირად ადარებენ ამ პარკს, ინგლისურ პარკს, ეს რიჩმონდის პარკს გავს. და კიდევ ერთი ამ მონაწერე მინდა დღეს შევთავაზოთ ჩემს მსმენელს. ეს არის გერმანელი მოგზაური კარლ კოხი წერდა
ალექსანდრე ჭავჭავაძეზე მინდა რომ მოვიოდე ინფორმაცია რომ მივაწოდოთ მის უნიკალურობაზე მე ვეტყოდი საოცარი ადამიანი იყო რამდენი რამ მოასწრო მან და გააკეთა და როგორ გააკეთა და კარლ კოხი აი რას წერს საგულისხმოა დღეს ჩვენთვის ყველასთვის ეს ალექსანდრე ჭავჭავაძე არის ზედმიწევნით განათლებული ქართველი ამას წერს გერმანელი მოგზაური რომელმაც ხანგრძლივი ვადით სანქტ-პეტერბურგსა და დასავლეთ ევროპაში ყოფნა ისეთი მაღალი რანგის ცოდნის შესაძენად გამოიყენა შორეულ ამიერკავკასიაში ძნელად რომ მოიპოვება. აი როგორ მოკლედ და ხატოვნად აღწერს მართლაც რომ უზადო შრომაა ჩატებული თითოეულ დარგში ეს არის ენები. დიახ, მან იცოდა ბევრი ენა, რაც მაშინ იყო ძალიან დიდი იშვიათობა. ქართული, სომხური, ინგლისური, გერმანული, ფრანგული, არაბული, სპარსული. ეს ენები იცოდა, თავის მხრივ ლაპარაკობდა ამ ენებზე, იცით და ნუ შვიდი ენის ცოდნა მე-19 საუკუნეში ეს საოცრება იყო თითქოს. აქ აქ ჩვენთან ხო ის იყო პირველი მთარგმნელი ევროპელი ავტორებისა და პიესებისა, რომელიც მე პირველად დაიდგა საერთოდ საქართველოში და პირველად მის სახლში იდგმებოდა საერთოდ ეს. ისე რომ აი რაღაცნაირად ქართულ თეატრსაც კი ჩაუყარა საფუძველი თავისი მოქმედებით, თავისი ოჯახში. როგორი ნოვატორი იყო ბუნებით, რა საოცრად ნოვატორი იყო და ძალიან პროგრესული ადამიანი იყო იმ პერიოდისთვის, უბრალოდ აი შეუდარებელი იყო. მე არც კი ვიცი ვის შეიძლება შევადარო იმ პერიოდში. იმის გარდა რომ ეს კი მან ჯერ ისეთი აყვავა ეს მამული გარსევანის დროს იქ იყო უზარმაზარის სასახლე მამის გარსევანის დროს. ოდნავ სხვა მხარეს. რა თქმა უნდა, ეს ჭავჭავაძეებს და კონკრეტულად გარსევას ძალიან დიდი მიწები უბოძა ერეკლე მეორემ იმ დამსახურებისთვის, რაც მან გასწია თავის სამშობლოსთვის, რა თქმა უნდა. მაგრამ აი ალექსანდრეს დროს, გარსევანის დროსაც ძალიან კარგად იყო წინანდალი და მშვენივრად გრძნობდნენ იქ თავს, მაგრამ ალექსანდრეს დროს ამან სულ სხვა იერი მიიღო და სულ სხვა მხრივაც განვითარდა ეს ყველაფერი. სულ ცენტრი გახდა, კულტურის ცენტრი რო გახდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ პარალელურად ძალიან ბევრი ასპექტი განავითარა. აი ნოვატორი რო ვამბობ, თავშოთ კულტურაში რა გააკეთა. ნუ პირველი პოეტი იყო რომანტიკოსი პოეტი. ის რომ თარგმნა ეს ევროპელი ავტორები და ძალიან ბევრმა ქართულმა წაიკითხა, ფრანგი, გერმანელი ავტორები. გააცნო, მოდი თან შევჩერდეთ და მისი ერთი ამღერებული ლექსის ერთი ჩანაწერი მოვისმინოთ. ჩანაწერი, რომელიც დაცულია რადიოს ფონდში და რომლებსაც დები იშხნელები ასრულებენ. მე ვფიქრობ, ეს სიმღერა ყოველთვის ძალიან საყვარელი და კარგად ნაცნობია. Sunt nebuzat, am lumatis
საზოგადოებრივი რადიო გთავაზობთ ლალი იმნაიშვილის საავტორო გადაცემას კოლექცია. ეს არის თემატურად გაერთიანებული საგნები, რომლებსაც როგორც წესი ისტორიული მნიშვნელობა აქვს. თუმცა ჩვენ კოლექციასთან დაკავშირებული ადამიანური ისტორიები გვაინტერესებს. კვირას 16 საათსა და 10 წუთზე კოლექცია FM 104.4-ზე. დღეს საზოგადოებრივი რადიო და პროგრამა კოლექცია წინანდლის ალექსანდრე ჭაჭაძის სახლ-მუზეუმში გიწევთ. დავათვალიერებთ ერთად იმ ფოტოებს, რომელიც მოვამზადეთ. თუმცა სიმღერის ფონზე ჩვენ უკვე გვქონდა საშუალება გვეხილა ეს რომანტიკული სამყარო, არაჩვეულებრივი სახლი, სასახლე, ნივთები, მემორიალური ნივთები, რომლის თაობაზეც დღეს ჩვენთან სტუდიაში საუბრებს ალექსანდრე ჭავჭავაძე, შთამომავალი ქალბატონი მაია კოკოჩაშვილი, ამ სახლ-მუზეუმის დირექტორი. ქალბატონ მაია, ეხა შევჩერდით აი ამ სურათზე ეს უნიკალური მაგიდა, რომელიც არის მუზეუმში. მე აი რატომ გავაკეთე ეს ინა სიტყვაობა, რომ სასახლე გადამწვარი იყო და ყველაფერი განადგურებული. სამწუხარო ცოტა ნივთი დარჩა და აი ამ ცოტა ნივთიდან რამოდენიმე სრულიად უნიკალურია. აი ეს მაგიდა, რომელიც ახლა თქვენს ეკრანზე ჩანს, საბჭოთა კავშირში რატომღაც იყო გადაღებილი საღებავით. ჩვენ როცა დავიწყეთ მუშაობა და გადავწყვიტეთ, რომ გარკვეული ნივთების რესტავრაცია გაგვეკეთებინა და ამ მაგიდასაც მივადგეთ, იმიტომ რომ ძალიან ლამაზი ფრანგული კულტურის, ასე ვთქვათ, ნივთია. და დავიწყეთ მუშაობა ამ მაგიდასთან. ჩვენმა რესტავრატორმა აღმოაჩინა, რომ აი ამ საღებავის ქვეშ იყო ოქროს ფენა კიდევ შემორჩენილი. ამიტომ ჩვენ ძალიან ფრთხილად მოვხსენით ეს საღებავი და შემდეგ უკვე დავფერეთ იმის ადგილები, სადაც უკვე გადაცილი იყო, ასე ვთქვათ, ეს ოქრო, დავფერეთ ოქროთი და ეს მაგიდა აღდგა იმ სახით, როგორი სახითაც მაშინ, ასე ვთქვათ, არსებობდა იმ ეპოქაში ალექსანდრე ჭავჭავაძის ოჯახში. და ვის ეკუთვნოდა? ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს ნინო ჭავჭავაძის ნივთებიდან შეიძლებოდა ყოფილიყო, იმიტომ რომ ძალიან ესეთი არის ნაზია, ნუ არსებობს რაღაც გარკვეული წყაროები, რითიც ვთქვათ შეიძლებოდა რომ გვეხმარებოდა. ამავე მაგიდაზე ზუსტად დებს ნივთი, რომელიც შეიძლება კარგად ახლა არ ჩანს, დიახ, ძალიან ყურადღებით მინდა. ისიც რატომ არის ეს ჩვენთვის? ეს არის საბეჭდავი, რომლითაც ეს კი სურგუჩს ადებდნენ ზევიდან, ეს კი წერილებს და რაღაც გარკვეულ ქაღალდის მასალას. ეს რატომ არის მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ გაიქურდა და გაიძარცვა ეს სასახლე მრავალგზის. ცოტა ნივთი დარჩა, ესეთი ძალიან პირადი და მემორიალური და ეს საბეჭდავი ჩვენ სრულიად შემთხვევით, აი მე და ჩემმა თანამშრომელმა, რომლებიც წასულები ვიყავით მშრალ ხიძე იმისთვის, რომ უბრალოდ რაღაცა იქნება გვეპოვნა ამ ოჯახთან დაკავშირებული, ან ეპოქასთან დაკავშირებული, აი ამ ნივთს წავაწყდით. აი ესეთი პატარა ნივთია, ფორმით ძალიან მცირეა, მაგრამ აი საოცრება მოხდა ის, რომ სწორედ ამ ნივთთან მივედით უზარმაზარ, ასე ვთქვათ, რიგებში, სადაც უამრავი რამ აწყვია და ნუ ძალიან ძნელია ესეთი პატარა ნივთის პოვნა და რასაკვირველია, გერბი აქვს ეს, ის ჰერალდიკა, რომელიც ჩვენ ძალიან კარგად ვიცით და აი როგორც კი მოვკიდე ხელი, მაშინ მივხვდი რომ ეს არის ეს ამათი ნივთი. მე რა თქმა უნდა მივიტანეთ ეს ნივთი უკვე მუზეუმში, იქ ნახეთ ეს სურგუჩები, რომელიც კონკრეტულად აი ნივთით არის, ასე ვთქვათ, დაბეჭდილი და ესეთი ბედნიერები ვიყავით, რომ აღმოვაჩინეთ კიდევ ერთი პატარა, მაგრამ ჩვენთვის მნიშვნელოვანი ნივთი. ძალიან მნიშვნელოვანი ნივთი. ჩვენ სამწუხაროდ მსმენელი დაგვიკავშირდა და შემდეგ გაითიშა ეს არის. შესაძლოა კლავ დაგვირეკონ 2 40 91 92 2 40 92 92. ჩვენ ვათვალიერებთ ახლა და ვიმყოფებით. ყოველ შემთხვევაში გვინდა რომ ვიყოთ წინანდლის სახლ-მუზეუმში ალექსანდრე ჭავჭავაძის. ჩვენ საუბრობდით მასზე, როგორც აბსოლუტურად განსხვავებულ ადამიანზე, ნოვატორზე, პოეტზე, რომანტიკოსზე, თავადზე, დიდი სამხედრო ჩინის მფლობელზე. რა წარმატება ქონდა მარტომ ისი სამხედრო კარიერა კლარა ერთი ადამიანის სიცოცხლისთვის და რა საუცხო ცხოვრება განვლომა ამ ადამიანმა. იცით, დღეს ოდესაც ასე შორიდან გადახედა, ყველგან წარმატებული იყო და ყველგან ღვაწლი დასდო და ყველგან დღემდე არის მისი აი ეს შრომა, დღემდე იგრძნობა. ეს ეხება განათლებას, ეს ეხება აი იმ ევროპულ სტილს, რომელიც მან შემოიტანა, არა მარტო წინანდალში, იცით. არის ინფორმაცია, რომ თბილისის ბინაც ასეთივე იყო და რამის ხომ არ გვეტყვით ამ თბილისის ბინა ჯერდი არსებობს. მოპატიეთ, მე მსმენელი ხასე და დიახ, გისმენთ. გისმენთ, ალო.
შემო ხალბატონო ლალე შენ შემოგიონე ძალიან დიდი მადლობა მართლაც საინტერესო სტუმრის მოწვევისა და გადაცემისა. თქვენ ნამყოფი ხართ წინანდალში? კი კი, როგორ არა, კი ნამყოფი ვარ, კი როგორ არა. სულ ხელით აბაკ მოგედებული ყველაფერზე ვეფერებოდი, ზოგს კოცნიდი, რამე წარმოვიდგენი იმ ეპოქას იმ დიდებულ ადამიან ქართველს, რომელიც საქართველოს ისტორიაში ოქროს აცვებით რომარი. ძალიან დიდი მადლობა. ეს სახელს მარა დიდება. ქალბატონო ბაია, თქვენ ახლა ვისი სიტოის წარმომადგენელი ხართ? ეს ერთება ინტერესებს და ბარუშა ჭავჭავაძე რომარი ამერიკაში. დიახ, დიახ. ეს ალექსანდრე ჭავჭავაძეს კავშირშია. რა საკვირველია, მეც და ქალბატონი. აბა გითხარი ცოტა. კი ბატონო, მეც და ქალბატონი მარუსა ჭავჭავაძეც ვართ ერთნაირად შთამომავლები ალექსანდრესი. მე პირადად დავით ჭავჭავაძისგან ვარ ალექსანდრეს შთამომავალი. დავითი გახდათ მისი ერთადერთი ვაჟი, ალექსანდრეს ერთადერთი ვაჟი. დავით ჭავჭავაძის ქალიშვილი, ერთ-ერთი უმცროსი ქალიშვილი ნინო ჭავჭავაძე გახდათ მამაჩემის ბებია. მამაჩემი კიდე დედის ხაზით არის ამ ჭავჭავაძეების შთამომავალი და აი ასე გამოვიდა რომ მე ვარ მეხუთე თაობა. ხოლო რაც შეეხება მარუსა ჭავჭავაძეს, ის დავითი, ისიც ასევე დავითისგან მოდის მისი შთამომავლობა, მაგრამ სხვა ქალიშვილისგან არის ასე ვთქვათ. ჭავჭავაძეს გვარს ატარებენ მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ მოხდა ისე რომ ალექსანდრე ჭავჭავაძის შვილიშვილი მარიამ ჭავჭავაძე გაყვა ასევე ჭავჭავაძეს, რა თქმა უნდა არა ნათესავს, მაგრამ ასევე ჭავჭავაძეს, ზაქარია ჭავჭავაძეს. და ასე მოხდა, რომ ესე იგი მისი შთამომავლების ჭავჭავაძეები იყვნენ. მოდით ახლა დავათვალიეროთ ერთად, აი სურათი გვაქვს ჩვენ ახლა. ეს ასე საოდენ ჩაის ხომ? ეს თქვენ შეიძინეთ ეს სერვისი თუ? არა, ჩვენ დაგხვდა რაღაცა გარკვეული ნაწილი სერვისისა. ანუ მემორიალური ნივთებია. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრია მემორიალური ნივთი. ეს ნივთები არის შეგროვებული იმ ოჯახებიდან, რომლებიც ენათესავებოდნენ ჭავჭავაძეებს. რაღაც გარკვეული ნივთები, მე ესე ვთქვით, დანაჩანგალი, ვერცხლის დანაჩანგალი, ასევე ლიმოჟის, ფაიფურის ჭურჭელი. მეც წავიღე ჩემი სახლიდან, იმიტომ რომ ჩავთვალე რომ მუზეუმში უფრო იყო მისი ადგილი ვიდრე ჩვენთან სახლში. ამიტომ რაღაც ის ნივთები, რომლებიც არის მუზეუმში, ახლა წარმოდგენილი ამ ფოტოზეც, ეს არის მემორიალური ნივთები. მართალია ნაწილებია, ისიც არ არის მთელი სერვიზი, ვთქვათ, მაგრამ ნუ მაინც შემორჩენილია და ძალიან ძვირფასია ამიტომ ჩვენთვის. ეს კაბინეტი დღეს აი ასე გამოიყურება. დღეს ასე გამოიყურება ეს კაბინეტი. შეიძლება ცოტა კიდე რამ არის დამატებული, იმიტომ რომ ცით რა ჩვენი ამოცანა ცით რა არის იმის გარდა რომ ყველაფერი მოვლილი იყოს და შენახული იყოს, ამის გარდა ჩვენ გვინდა შევქმნათ ისეთი სიტუაცია, ისეთი გარემო ამ მუზეუმში, რომ იქ მომსურველმა ადამიანებმა იგრძნო რომ ეს არის სახლი, სადაც ცხოვრობდნენ ადამიანები, სადაც ცხოვრობს ოჯახი. ამიტომ ჩვენ ძალიან ბევრ რაღაც პატარ-პატარა რაღაცებს ვამატებთ ისეთ ამ მუზეუმში, ამ სითფოსთვის. ჩემ მე მგონი სითფოთი გვირეკავს ახლა მსმენელი. დიახ, გისმენთ, ალო. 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 გამარჯობათ. მისმენთ. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო. მე ეს ალექსანდრე ჭავჭავაძის შესახებ მინდა მოგახსენოთ ორიო სიტყვა. კი ბატონო. მიმძანდები თქვენ გვითხარით? ბატონო. თქვენ გვითხარით თქვენი სახელი? როგორ უნდა მოგმართო? მიქვია მე? ბატონო. თეიმურაზი მქვია. ბატონ თეიმურაზ, გისმენთ, გისმენთ. ექიმი ვარ მე განათლებით. დიახ. დიდხანს მომიწია მუშაობა საქართველოს ცენტრალურ სახელმწიფო საისტორიო არქივში. დიახ. დისერტაციასთან დაკავშირებით. იმ ჯილეხის კერებს ვეძებდი და შემსხვევით წავაწყდი დოკუმენტს. დიახ. მისმენთ. გისმენთ ბატონო, ყურადღებით. ხო, დოკუმენტს წავაწყდის შემთხვევით. ეს მეტრიკული დოკუმენტია, ამის შესახებ გამოქვეყნებულიც მაქვს წიგნი, გამოვეცი პატარა წიგნი, საჯარო ბიბლიოთეკაში არის ის წიგნი. დიახ. ისა რა ქვიან? ალექსანდრე ჭავჭავაძის ოჯახის შესახებ მთლიანად. იქ მოვიპოვე ცნობა, რა ქვია, ნინო ჭავჭავაძის შესახებ, რომ ხოლერით გარდაიცვალა, თვითონ ალექსანდრე ჭავჭავაძის გარდაცვალების შესახებ, იმისი ცოლის გარდაცვალების შესახებ და ერთი საინტერესო, ოდნავ პიკანტური ცნობაც მოვიპოვე. მოგახსენთ? გისმენთ ბატონ თეიმურაზ, გისმენთ. ხო,
Ალექსანდრე ჭავჭავაძის შვილის შესახებ, დავითის შესახებ. Алло. დიახ, დიახ. ხო. Ალექსანდრე, და ესეთი მონაცემებია. ესე იგი, ალექსანდრე ჭავჭავაძის შვილს დავითს ჯულიერი მეუღლისაგან ამადამწელს თუ გინდათ მოგახსენებთ, ეხლა მე ციხს მოვიძებინ, მაგრამ ისე გეტყვით რა. შეეძინა ქალიშვილი. დიახ. რომელსაც დედის საპატივცემულოდ სალომე დაარქვა. დიახ. მეორე დღე ზუსტად, ესე იგი თარიღები შევადარე და ზუსტად მეორე დღე უწევს, მოახლე მელანიასაგან შეეძინა ვაჟიშვილი. დიახ. რომელსაც ალექსანდრე დაარქვა. და ეს კიდე საარქიო მონაცემების შევკრიბე, იქ საინტერესო სხვა ამბებიც იყო და პატარა წიგნიც გამოვეცი. ძალიან დიდი მადლობა. რომელსაც ჰქვია სახელად ქალის ტვინის თავისებურებანი. იქ ჩემი შრომებიც არის ზოგიერთი და ერთ-ერთი შრომის მიხედვით დავარქვი ამ წიგნის სახელი. აი ეს ვინდოდა მომენტი. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს პროგრამაში. აი გადის საუკუნეები და ალექსანდრე ჭავჭავაძის გენეალოგიაზე და მის. დიდი მადლობა. მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. სწავლობენ, იკვლევენ, ჩვენ დაუბრუნდეთ ამ სახლ-მუზეუმს და აი ამ როიალზე მინდა შეგეკითხოთ. ეს როიალებიც მარტო ეს ახლა ამ შემთხვევაში ეს ერთი ჩანს, მაგრამ ეს არის ბეკერის ფირმის როიალი და კიდევ ჩვენთან მუზეუმში არის კიდევ უფრო ძველი როიალი, შტურცვაგეს ფირმის როიალი და სად ბევრი ინსტრუმენტია ჩვენ საბედნიეროდ. ორი როიალი გვაქვს და ერთი პიანინო გვაქვს. პიანინოს აქვს ძალიან საინტერესო ისტორია. ეს გახლავთ გრიბოედოვის მიერ ნაჩუქარი პიანინო ნინოსადმი. ეს ინსტრუმენტები შეიძლება ჩვენ უშვებთ, ასე ვთქვათ, როიალები შეიძლება არ იყოს კონკრეტულად ალექსანდრეს ნაყიდი, მაგრამ ეს არის ოჯახიდან, ჭავჭავაძების ოჯახიდან არის, მაგრამ ცნობილია ის, რომ პირველი ფორტეპიანო საქართველოში შემოიდა ალექსანდრე ჭავჭავაძემ, ისე როგორც პირველი სათამაშო ბილიარდი და პირველი ეტლი. და სხვათაშორის ეს ფორტეპიანო მან გამოიწერა, ჩამოიტანეს როგორც ჩანს. ეს გრიბოედოვის ნაჩუქარი პიანინო არის, დიახ, ფრანგული პიანინო არის. პორტრეტი ნინოს. ეს ნინოს, ასე ვთქვათ, მემორიალური ოთახი არის, სადაც თუ კი რამე გვაქვს, ასე ვთქვათ, ნინოსი აქ გვაქვს თავმოყრილი. ძალიან საინტერესო კუთხეა ეს, უკვე თქვენ შექმენით, ხო? ეს უკვე იცით რა არის, მე რა ხამ თქვი, რომ მუზეუმში ძალიან ბევრი რამ დაიკარგა წლების განმავლობაში, ამიტომ ჩვენ ვცდილობთ, რომ ეპოქალური ნივთები შევიძინოთ. და ასეთ შემთხვევაში, ნუ რა თქმა უნდა, ხო ჩვენ არ ვეხებით ისეთ რაღაცას, რა თქმა უნდა, არ შემიძლია დაბარქვა და უშოთ ალექსანდრეს ნივთი, რომელიმე ისეთ ნივთს, რომელიც მისი არ იყო, მაგრამ აი მაგალითად ბალიში, მუთაკა, გადასაფარებელი სუფრა, აი ესეთი წვრილ-წვრილი დეტალები, რომელიც ძალიან ათფობს იქაურობას, ამას ჩვენ ვიძენთ და მოგვაქვს მუზეუმში, დიახ. აი საოცარი მაგიტის გადასაფარებელი და ისიც ეს მინდა აღნიშნო ერთი რამ, ფარდები, მთელი ტექსტილი რაც კი მუზეუმში არის ჩვენთან, აი აბეჯზეც ყველაფერი რაც რესტავრირებულ აბეჯს აქვს გადაფარებული, ეს ყველაფერი არის ძალიან მნიშვნელოვანი მანუფაქტურაში დამზადებული ტექსტილი, რომელიც მე-19 საუკუნის ნიმუშების მიხედვით არის შექმნილი. ამიტომ ჩვენთან აი მაგალითად ჩვენთან მთელი ეს ფარდები რაც არის, ყველაფერი ეს არის სწორედ ვიქტორია და ალბერის მუზეუმის ნიმუშების საფუძველი ზე შექმნილი. იცი ძალიან ძვირფასია სხვა. ჩვენ სმენელი გველოდება დიასმენტ. მოგესალმებით. გამარჯობა. დიდი მადლობა ხაბატონა ვალი, ასეთი საინტერესო საუბრისათვის, გადაცემისათვის. დიდი მადლობა. მუშაობის სკოლა ინტერნატში და ძალიან ხშირა დაყვავდა ბავშვები წინანდალში ალექსანდრეს ჩავდის საკუთეს როგორ გამოვტოვებდით. და ძალიან დავამახსოვრდა, რა თქმა უნდა, ბაღი ხომ შესანიშნავია. აი მინდა რომ გადასკერი ალაზნის ველს და იქ იყო მუზეუმში სკანი საოცრება, ხო? საპირისპიროდ ხდებოდნენ, ერთმანეთს უყურებდნენ, ეს სასიყვარულო სკანს უწოდებდნენ, ხო? იყო, კი. ძალიან, აი ისეთი კარგი პერიოდი გვახსოვს, ბავშვები ციხარული სკოლაში მუშაობდი და ისეთი კარგი იყო ეს ექსკურსიები და იქ მქონდათ მარანი. ო, უნიკალური მარანი. ეს სტუმრები უცხოეთიდან ძალიან ხშირად ეწეოდნენ ხოლმე. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ, მადლობა რომ არ დაიზარეთ და გაგვიზიარეთ ეს თქვენი ასეთი კარგი განწყობა და ჩვენ კიდევ ერთი სმენელი გველოდება. გისმენთ. ჩვენო ვალი.
დიდი სიყვარულით მოგესალმებით. გაბატონეილა და ნამყოფი ხართ ამ როგორ არა ორჯერ ერთხელ სტუდენტობის დროს. დიახ, დიახ. და მეორედ, როდესაც კურორტოლოგიის ინსტიტუტის სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტის წყალტუბოს ფილიალის თანამშრომლები ვიყავით წასული კიდე კახეთში. არაჩვეულებრივი სილამაზე, არაჩვეულებრივი ჩვენი დიდება და ისტორია ის სილამაზა და კარგად არის წარმოდგენილი მთელი ეზო გარემო. ერთი სიტყვით თქვენ რაც აღნიშნეთ, ეხლა მადლობელი ვარ, რომ აღმიდგინეთ მთელი ის ჩემი ის დიდებული შთაბეჭდილება და ის ძვირფასი ეპოქა, როდესაც ალექსანდრე ჭავჭავაძე მთელი თავისი ოჯახი, თავისი ულამაზესი ქალიშვილებით დადიანების სასახლე და დადიანების ის ყოვიცით კიდე და ნინო ჭავჭავაძე და თავისი გრიბოედოვი და თაწმინდაზე როგორი საფლავი აქვს გაკეთებული და ის ალექსანდრე ჭავჭავაძის დამსახურებაა სულ ყველა ყველაფერი რა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, აი წინამძღვარი, როგორ გაგვიწვა. დიდი მადლობა. მაიას უღრმესი მადლობა. მადლობ თქვენ ქალბატონო. მე კოკო ჩეშვილი ამეგობრებო დღეს პირდაპირ ეთერში ამ სახლმუზეუმის დირექტორი. ჩვენ ვცდილობთ დღეს შევაღწიოთ იმ საიდუმლოებებში, იმ იდუმალ ატმოსფეროში და იმ არაჩვეულ განწყობაში, რაც იქ სუფევდა და სუფევს დღესაც. ახლა ერთ ჩანაწერი მინდა მოგასმენინოთ, მაინც პოეტზე ვსაუბრობთ, ალექსანდრე ჭავჭავაძე დიდი პოეტი გახლდათ და აი ეს ჩანაწერი დაცული რადიოს ოქროს ფონდში. ვახ დრონი დრონი, ვახ დრონი დრონი, ნაგებნი მტკბარად წარილტნენ, გახქრნენ სიზმრებრივ ჩქარად. მე იგივე ვარ მარად და მარად, არ სდევ ჟამთაცვლას. მე იგივე ვარ მარად და მარად, მოვშორდი მოყვას ძალ ცხოვრებისას, არ გიკვირსთ მხედავთ კლავცა სულ მდგარად. მე იგივე ვარ მარად და მარად, გლახ ბედისაგან ესრეთ დასჯილი, მედოვნებას უწოდებ არად. მე იგივე ვარ მარად და მარად, იგიცა მელტვის მიბრალეთ ამით, უსასოდ ყოფა ჟობს ყოფა მკვდარად. მე იგივე ვარ მარად და მარად, მე ერთმან ერთ გზის ერთს ვუძღვენ თავი, მასვე მონებდე მტკიცე და მყარად. მე იგივე ვარ მარად და მარად, თუ მას საჩემებ რუცავს სიმტკიცე, ვიბრალებ რაყიფს შვრების მომცდარად. მე იგივე ვარ მარად და მარად, ზაჯეთ პყრობილმან უწყი სატრფობა, საცაგინდ ვიყო მასთან ვარ მარად. მე იგივე ვარ მარად და მარად, არ სვდევ ჟამთაცვლას. მე იგივე ვარ მარად და მარად. კოლექცია დღეს ცდილობს ძალიან რომანტიკული განწყობის შექმნას. მე იმედი მაქვს, რომ კაცო თქვენ ისმენთ ამ გადაცემას და ხილის საშუალებაც გაქვთ, იმიტომ რომ ახლა ერთი მშვენიერი ქალბატონია შემოსილი ნინო ჭავჭავაძის აი არაჩვეულებრივ კაბაში. მაია, გითხარით ეს? ეს იდეა, კაბის შექმნის იდეა წამოვიდა იმ ერთადერთი ფოტოდან, რომელიც არსებობს, შემორჩენილია ნინო ჭავჭავაძის. მოხდა სამწუხაროდ ისე, რომ ნინო ჭავჭავაძის გარდაცვალებამდე სულ რამოდენიმე წლით ადრე შემოვიდა საერთოდ ფოტო საქართველოში და აქედან გამომდინარე მას აქამდე მხოლოდ შემორჩენილია ერთადერთი ფოტო, რომელშიც მას აცვია, რა თქმა უნდა, შავი კაბა. შავვარდზე ძახდნენ მას წინანდლის შავვარდს, იმიტომ რომ მართლა საოცრება გააკეთა ამ ქალბატონმა მთელი თავისი ცხოვრება, იგლოვა მეუღლე ალექსანდრე გრიბოედოვი, თუმცა მას ძალიან ბევრი მთხოვნელი ყავდა ცხოვრების მანძილზე. თუმცა აქტიურ ცხოვრებას ეწეოდა საზოგადოებრივ წრეს. რა თქმა უნდა, ძალიან ქველმოქმედი ადამიანი იყო და კეთილშობილი და ძალიან ძალიან უყვარდათ ის. სამწუხაროდ ეს ბატონმა სწორი რამ თქვა, ესე იგი ის ბოლოს ხოლერას შეეწირა, იმიტომ რომ უვლიდა ლაზარეთში ავადმყოფებს. მას არ ჰქონდა ამისი ასე ვთქვათ აუცილებლობა, მაგრამ ის თავს მოვალეთ თვლიდა. მუზეი იყო არაერთი პოემა. ნუ ხო ეს
ასე იყო და სხვათა შორის ჩემი მუშაობის მანძილზე მუზეუმში მივხვდიერთ რამეს, რომ ალექსანდრეზე ნაკლებად პოპულარული არ არის ნინო ჯავჯავაძე, იცით, აი ძალიან აინტერესებთ ეს თემები, ასეთ ეს თემა აინტერესებს ყველა მომსურველს. სიყვარულის ისტორია. Და სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ ასეთი დიდი სიყვარული და ინტერესი არსებობს იმ ქალბატონისა, რომელმაც ფაქტიურად მაინც ძალიან სევდიანი ცხოვრება განგლო. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ შეგვეკერა კაბა რეპლიკა, სწორედ იმ ფოტოდან და დაუკავშირდით დიზაინერ სიმონ მაჩაბელს, რომელთანაც ვიმუშავეთ ამაზე. სიმონ მაჩაბელმა რასაკვირველია ეს იდეა საშლად აიტაცა და მოეწონა, მან ნახა მთელი ამ ეპოქის ეს კაბები ამ ფოტოს მიხედვითაც, ისედაც ალბომები, რომელიც შემორჩენილი არის ისტორიულად. და მოკლედ აი მუშაობის მუშაობა, ისეთი მუშაობა ჩაატარა, რომ საბოლოოდ შექმნა არაჩვეულ ულებრივი კაბა, ზუსტად ესე იგი ანალოგი იმ კაბისა, რომელიც ნინო ჯავჯავაძეს იმ ფოტოზე აცვია. ეხლა ეს კაბა ჩვენთან ინახება როგორც ექსპონატი, ძალიან საყვარელი ექსპონატი გახდა ყველასთვის, იმიტომ რომ იცით, მანეკენს აცვია ეს კაბა და ნუ ეს არის როგორც ადამიანი, იცით, აი ესეთ გას სალონში. ყველაფერი მაინტერესებს, ზომები, სიმაღლე, ყველაფერი მაინტერესებს. ჩვენ შევეცადეთ, რომ რაღაცნაირ წყაროებზე დაყრდნობით გაგვეკეთებინა და ეხლა ამ შემთხვევაში რა ფოტოს ჩანს? ამ შემთხვევაში ეს იგი ჩვენ უბრალოდ ერთი დღეს, როდესაც ეს კაბა ჩავიტანეთ მუზეუმში უკვე როგორც ექსპონატად დაგვედო, აი ამ დღეს უბრალოდ ჩავაცვით ამ შემთხვევაში ჩემ ქალიშვილს, მხოლოდ ამ ისამართლებდა ამას, ნინოს კაბა შეეცვა, რომ ისიც დაომავალია და აი ეს ერთი დღე იყო, აი ესეთი რაღაც პატარა გამოფენასავით, რომელსაც ასევე ხალხი შეესწრო და ძალიან ისიამოვნა ხოთაშორის იმ დღეს. თქვენ კიდევ ერთი ძალიან საინტერესო იდეა განახორციელეთ. ეს მე გულისხმობ ეს მუსაცხამი რომ გააკეთეთ. ახლა შევეცადოთ, ვიპოვოთ ეს. აი ეს უკვე დავით ჯავჯავაძის მეუღლის მუსაცხამის რესტავრაციაზე ლაპარაკობთ. ხო, მოდით აი ეს შეგხვდა ახლა ეს სურათი და აი ამ სადილის ეს მაგიდა რასაკვირველია იქ არსებობს, იმათია ის ეს მაგიდა, ეს კი რა ჩემ ბებიებსაც კი ახსოვდათ რომ თავიანთი დედა ყვებოდა აი ამ მაგიდის ირგვლივ როგორ ისხდნენ. ისე რომ ეს მაგიდა არის ჯავჯავაძეების, მაგიდა დიდია, როგორც ხედავთ, ძალიან საკმაოდ დიდია და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს მაგიდა გაგვეშალა, ასე ცუფრა გადაგვეფარებინა და მთელი ეს ჩვენია ეს სერვიზი, რომელსაც თქვენ ხედავთ, ეს არის სწორედ ლიმოჟის სერვიზი, აქ არის ნინო ჯავჯავაძის ვეცხლის დანაჩანგალი. ეს ყველაფერი ჩვენ აი ესე გაგვეწყო, სწორედ ისევ იქიდან გამომდინარე, რომ ყოველას ეგრძნო, რომ აქ ადამიანები ცხოვრობდნენ და მათი სულები, მათი ჩრდილები არიან. იცით, საოცარი აურის მატარებელია ეს სახლი. აი ამდენი დრო გადის და აი ეს სითბო ადამიანური მაინც შემორჩენილია. აი სიცივე რაც ახასიათებს ხოლმე მუზეუმებს, აქ არასოდეს არ იყო. სულ ბავშვი ვიყავ პირველად, რომ მივედი და შეგრძნება მქონდა, რომ მათთან მივედით სტუმრად. მაშინ სულ არ ვიცოდი პოეტი რომანტიკოსი და აი ასეთი გაკანების ადამიანზე, რომ დღეს მომიწევდა საუბარი. იცით, აი ჩვენ ესეთი რაღაცა გავაკეთეთ, როცა მივედით მუზეუმს, თავის წესები აქვს, ხო, თავის კანონები აქვს და ჩვენ გვთხოვეს, რომ ყველა პორტრეტზე, ყველა ექსპონატზე რაღაცა გარკვეული მინიშნება ყოფილიყო და წარწერა, რომ უამრავი კითხვა შეიძლება დასვას ადამიანმა. ჩვენ ეს წარწერები გავაკეთეთ და მე მოვხსენით, იმიტომ რომ ამ წარწერებმა საოცრად აღმართა რაღაც კედელი, იცით, ადამიანსა და აი ამ ასე ვთქვათ ექსპონატებს და სამ სახლს შორის და ამიტომ ავდექით და ეს ანოტაციები დავაწყვეთ ფანჯრის რაფაზე, ვისაც კონკრეტული კითხვა შეუძლია გაეცნოს, მაგრამ ყველანაირი წარწერა მოხსენით. ეს არის სახლი, სადაც ადამიანები ცხოვრობდნენ. მოდით ვიდრე შემდეგ სურათს ნახავთ და ეს არა ერთ მეორეზე უკეთესი სურათებია იმ ატმოსფეროს გადმოსაცემად, რასაც ჩვენ დღეს ვცდილობთ რომ გავაკეთოთ. საოცარი აი ეს შუშის ასეთი თავსახურიანი, არ ვიცი ეს რისთვის ხმარობდნენ, მართალი გითხრათ დღეს უკვე ჩვენ იცით რა, ეს მე ფიქრო პატერა სანამცხურესავით შეიძლება იყოს, ხო, თავზე დაფარებული და არაჩვეულებრივი ორნამენტით და ეს ლამპის შუშა. რამდენიმე მაგიდა არის ხოლმე ერთად? იცით რა არის? კი, რომ სალონებში, სადაც ძალიან ბევრი სტუმარი იყიდა ხოლმე თავს, იქ რასაკვირველია, ბევრი კუთხეები იყო და ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს კუთხეები იყოს ცოცხალი ყველა კუთხე. ახლა მე მგონი თანამედროვე დიზაინში მაგიდები საერთოდ არ არის მოდაში სამწუხაროდ და ჩვენ ახლა აი ეს ეს გავჩერდეთ, ეს მისი სამი შვილი, ხო, ალექსანდრეს სამი ქალიშვილი, რომლებმაც ისტორიაში დატოვეს კვალი საქართველოს და არა მარტო ჩვენს ისტორიაში, ვფიქრობ, ლამაზისი ქალბატონები, თევენთი სამოსით.
ჩვენ ამ ქალბატონებზე გამახსენდა სწორედ ჩვენთან მუზეუმში ინახება ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ექსპონატი. ეს გახლავთ ნაკარგობა. სუზანე ქვია ამ ნაკარგობას, რომელიც აი ამ ქალიშვილების მიერ არის მოხატული. ხელსაქმით როგორ იყვნენ მაშინ დაკავებულები, ეს განათებული მუზეუმი. მოდით უთხრათ დღეს ჩვენს მსმენელებს, როდის შეიძლება მან მისვლა მუზეუმში, როგორ არის ეს განრიგი, მაგრამ ვიდრე ამას იტყვით, აი ამ პორტრეტებზე მინდა შევაჩერეთ. ეს არის გამოფენა, რომელიც სულ ახლახანს გავაკეთეთ ჩვენ. ეს იყო ჩემი იდეა, მინდა ცოტა მიმეტიჩრო ახლა ეს ეთერში. ძალიან მომეწონა ეს საქმე. ჩვენთან მუზეუმში ძალიან ბევრი რამ არის საბჭოთა პერიოდიდან, ანუ როდესაც მუზეუმი შეიქმნა, მაშინ უდიდესი ღვაწლი მიუძღვის გოგლალეონიძე, რა თქმა უნდა, უბრალოდ აი მის ვერსიაზე მქონდა გოგლალეონიძეს. ეს ყველაფერი მოხდა 1946 წელს. და სწორედ იმიტომ, რომ საბჭოთა კავშირში შეიქმნა ეს მუზეუმი, მუზეუმად დაარსდა და ძალიან დიდი იყო, ისეთ ხასგასმა იყო გრიბოედოვის თემაზე, იმიტომ, რომ მაშინ საბჭოთა კავშირი რუსეთთან ურთიერთობას ყველაფერი, ამიტომ ძალიან ბევრი იყო, ვთქვათ, ფერწერები, რომელიც საბჭოთა კავშირის დროს არის. და ხო, ისეთ აი სხვა რაღაცა სულის მატარებელი ნივთებია ბევრი ჩვენთან მუზეუმში. ამ კეთილზეც როცა დავიწყე მუშაობა, ეკიდა სწორედ ჭავჭავაძეების პორტრეტები, მაგრამ საბჭოთა დროის მხატვრების მიერ შესრულებული, რომელსაც ეს გურგითხათ აი ეს რაღაცა ხელწერა ძალიან ეტყობოდა. მე გადავწყვიტე და რა თქმა უნდა ამ ყოველთელი გუნდი რომ ამ კედელზე უნდა ყოფილიყო სწორედ იმ ადამიანების პორტრეტები, რომლებიც ამ სახლის მესვეურები, ამ სახლში ცხოვრობდნენ. და ამიტომაც ამ გამოფენას ჩვენ დავარქვით წინანდლის მასპინძლები, მუზეუმის სასახლის მასპინძლები. რო შედიხართ ცენტრალურ კიბეზე, აი მარჯვენა კედელზე, სანამ თქვენ შეუდგებით დათვალიერებას მუზეუმისას, კიბეზე უკვე გვხვდებათ ის ადამიანები, რომლებსაც რამდენიმე ვთქვათ, და ეცხოვრათ დიახ ამ სასახლეში. Ну, გასაკუთრებით ჩვენ ხედავთ, ეს არის დავით ჭავჭავაძე, ვაჟი, მარჯვნივ კიდია სოფიო ჭავჭავაძის ოვალური პორტრეტი, ესეც უმცროსი ქალიშვილი არის. ეს პორტრეტი იყო აქ თუ თქვენ არა? ეს ჩვენი არ ისეთ რა არის, აი ამ ზომის პორტრეტები არა, ეს არის ფოტოები, რომლებიც არის უნიკალური სულიად, მაგრამ ჩვენ გავაგდეთ ეს პორტრეტები იმისთვის, რომ უბრალოდ ადამიანებს სახეები კარგად დაინახათ. ჩარჩოებსაც როგორი უსადაკეთ. ხო, ჩარჩოებსაც ჩვენ ვთქვით, რომ ასე ვთქვათ, ძველებური ჩარჩოები იყოს. აქ რაღაცა აქ ჭავჭავაძების ოჯახი, მე როგორც ხახანა კარგად ვერ ხედავ, მაგრამ ვიც შემიგაკეთებული ადამიანი, ამიტომ ვიცი, რომ ეს არის ჭავჭავაძის სტუდიო. დიახ, დიახ. აქ დავითი, მისი ვაჟი და დავითის ოჯახი არის წარმოდგენილი ამ ფოტოზე და საერთოდ ისიტყვა მინდა რომ დღეს ვთქვა ალექსანდრე ჭავჭავაძის დედაზე და მეუღლეზეც. ეს ორი ქალბატონი ძალიან ალექსანდრე ჭავჭავაძის დედა მაია ავალიშვილი მარიამი, მაგრამ ასახში მაიას ეძახდნენ, იყო ძალიან განათლებული ადამიანი და როგორც ცნობილია წყაროებიდან, ალექსანდრეს პირველადი განათლება სწორედ დედამისა და ჩაუყარა საფუძველი მის ესეთ ეროვნულ პატრიოტულ სულისკვეთებას, აი ძალიან დიდი დამსახურება იყო სწორედ ამ ქალბატონის, გარსევან ჭავჭავაძის მეუღლის, მაია ავალიშვილისა. ეს ერთადერთი ვაჟი იყო. ეს ერთადერთი ვაჟი იყო, მაგრამ მე ვფიქრობ ძალიან გაუმართლა ძალიან. ხოლო მეუღლე, დავითის მეუღლე, ორბელიანი გახდა, სალომე ორბელიანი. ნუ არაჩეულებრივი შვილები აჩუქა, ასე ვთქვათ, ალექსანდრეს და საქართველოს, ჯერ მარტო ნინო ჭავჭავაძე და ეკატერინე რადღირს. და საერთოდ არაჩეულებრივი ოჯახი იყო ეს. ისეთ საოცრება ის იყო, რომ ალექსანდრემ იმის გარდა, რომ აი გადაწყვიტა, რომ ეს ევროპული კულტურა და ფასეულობები დაემკვიდრებინა საქართველოში, მან დამკვიდრება თავის ოჯახში დაიწყო. დაიწყო ასე ცხოვრება. ამიტომ ეს იყო ძალიან ორგანული, ძალიან ჰარმონიული და არაფერი ხელოვნური ამაში არ იყო. მისი შვილები ევროპულ კულტურაზეც გაიზარდნენ, რასაკვირველია, იმის გარდა, რომ ისინი აბსოლუტურად ქართველები იყვნენ. ძალიან დიდი მადლობა, რომ აი ეს ბოლო სურათები. აი სწორედ ესენი არიან, ეს საბჭოთა პერიოდის პორტრეტებია, სადაც გამოხატულია, აბსოლუტურად განსხვავებულია. ხო, მიხოთ იმის არ ის ადამიანები არიან, ხო, მკაცრად. ხო, რაღაც ეპოქას, რა თქმა უნდა, თავისი ხელწერა აქვს. არა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ ჩვენ ამას ჩვენ ისეთ როგორ გავაკეთეთ, აი მარჯვენა მხარეს, კიბის მარჯვენა მხარეს არის სწორედ ის პორტრეტები, რაზეც მე ხავი ლაპარაკი, ძველი პორტრეტები, ხოლო მარცხენა მხარეს კედელზე არის სწორედ საბჭოთა კავშირში შექმნილი, ასე ვთქვათ, პორტრეტები და აი ეს ეპოქები ერთმანეთს აი ესე და უკავშირეთ. დღეს არ შეიძლება არ ვთქვათ ღვინის მარანზე და საერთოდ. Ну, ეს იყო უნიკალური მოვლენა. ალექსანდრე ჭავჭავაძე. დღეს მგონი მახვილი გავლენა სულ ამ ღვინოზეა, უფრო მეტად ვიდრე მასზე, როგორც პოეტზე და საზოგადო მოღვაწეზე. და ამიტომ ბოლოსთვის შემოვინახე, ეს უკვე ძალიან ცნობილია, რომ უძველესი მარანია და უძველესი მარანი სწორედ ჯერ ის ყველა ქართველი. ჩვენ ხედავთ ახლა
ეკრანზე ან ციტრა ეგ არის სხვა მონაკვეთი მარნის ეს მარანი რომელიც ალექსანდრე ჭავჭავაძემ აშენა თავის სახლში ძველი მარანი ძალიან ეს ცოტა ზევით არის სასახლიდან ზევით ანუ სადაც ვერღვინის ქარხანა დაშენდა მარანზე დაშენებული ეს იყო ადგილი სადაც უნიკალური ფოტო აძველებდა თვითონ თავის წარმოებულ ღვინოს მაგრამ საოცრება ის იყო ალექსანდრე ჭავჭავაძემ გადაწყვიტა რომ ქართული ღვინო ევროპული წესი დაემზადებინა ეს იყო პირველი ქართველი რომელმაც ეს გადაწყვიტა და ქვევრის ღვინო გადაიტანა პირველად არა ბოთლში აი თქვენ ახლა რასაც ხედავთ ეკრანზე ეს არის პირველი ქართული ბოთლი რომელიც ალექსანდრე ჭავჭავაძემ ჩამოასხა 1841 წელს და ჩაასხა თავისი ღვინო საფერავი რომელიც ევროპული წესით იყო დამზადებული აი სამი ბოთლი შემორჩა ამ უნიკალურ სრულიად კოლექციას სადაც ძალიან ბევრი კიდევ სხვა მნიშვნელოვანი ღვინო და ბოთლი არის შემონახული აი ეს სამი ბოთლი არის ალექსანდრეს მიერ შექმნილი ბოთლი და თავისივე ღვინო რომ შემოინახა ეს ეს ისტორიამ შემოინახა რასაგვირველია და გაუძლამდნენ ქარცეცხს ამ ბოთლებმა და ალბათ ორი სიტყვით ვთქვათ იმ ედემზე რომელსაც ახვთოვანების გარეშე ვერათვალიერებს ვერავინ ეს ბაღი რომლისთვისაც მან მოიწვია არაერთი ცნობილი ევროპელი სპეციალისტები მან გადაწყვიტა რომ შეექმნა სწორედ ისეთი ბაღი თავის სასახლის ირგვლივ როგორიც მან ნახა საფრანგეთში საერთოდ საფრანგეთში რაც ნახა მან ძალიან ბევრამ დაამკვიდრა თავის სახლში, თავის სახლით დაიწყო ამის ყველაფრის დანერგვა. ჩამოიყვანა მან გერმანიიდან, საფრანგეთიდან სპეციალისტები და დაიწყეს ამ ბაღის გაშენება. ეს ბაღი ძალიან საინტერესოა და რატო ამსგავსებენ ინგლისურ ბაღებს, იცით რომ ეს არ არის უბრალოდ ტიპიური ფრანგული ბაღი, სადაც არის ყველაფერი ჩაფიქრებული და დეკორი, ორნამენტი ყველაფერი წინასწარ არის გათვლილი. აქ არის ნარევი, ხელით ჩაფიქრებული ორნამენტებისა ბაღში და ასევე ველური ბუნებისა. ამითი არის ძალიან საინტერესო ეს ბაღი, შეიძლება ერთი პეიზაჟიდან მეორეში მოხვდე, მეორედან მესამეში და ასე შემდეგ. და ეს თავშალი, თუ თავსაფარი. ეს არის თავსაფარი, რომელიც ნინო ჭავჭავაძის ინიციალებით არის და ორნამენტით არის. ასე თუ შეხვდათ მუზეუმში ყოფნისას, იცოდეთ, რომ ეს ნინოს ინიციალებით არის. დღეს ჩვენ ვერ ამოვწურავთ წინანდლის სახლმუზეუმს. მარტო ბახში სეირნობას მოუნდებით და მარნის დათვალიერებას, როგორ ლამაზეთა აქვთ ასე შეწყობილი ეს ბოთლები. მოდით უთხრათ, როდის შეიძლება ნახვა რა დღეებში და თუ შეიძლება ესე არაჯგუფურად მისვლა იქ. რასაკვირველია, ყველაფერს მოგახსენებთ, მუზეუმი მუშაობს ყოველ დღე, ჩვენ არ გვაქვს დასვენების დღე. არ შაბათი, არც კვირა, არ ორშაბათი, როგორც ყველა სხვა მუზეუმში არის. მუზეუმი მუშაობს 10-დან დიდი საათი საათთან საღამო 7 საათამდე. ჩვენ გვყავს ინგლისური, რუსული და გერმანული ენების სპეციალისტები. ქართული თავისთავად. ეს ვლაპარაკობ იმაძე, ვისაც თქვა სტუმარი ეწევა და აინტერესებს. მუზეუმში თუ გაინტერესოთ ბილეთის ფასები, შემიძლია დავუშვათ ეს პაკეტები დავასახელო, რომელიც შეთავაზებული გვაქვს ჩვენი დამთვალიერებლისთვის. თუ არა და ინტერნეტში უამრავი ეს ყველაფერი არის კიდევაც. იცით, მე დღეს მინდოდა ერთი სლაიდშოუთი დამემთავრებინა ეს გადაცემა ძალიან მოკლედ და ლაკონურად არის აქ ამ მუზეუმზე და აი ცადოთ აბა სასახლეა თავისი ბაღით ეს პატარა ისეთი ჩანაწერი რომლის ხილვა შეუძლია მათ ვინც აპირებს ამ მუზეუმში მისვლას ეს ხეივანია ეს არის ერთ-ერთი ბილიკი ეს ვინის მარენოთეკა პოლონეთის თაფლი 1814 წლის ბოთლებია და აი ეს წინანდლის საფერავი რომელსაც შევისაუბრეთ 16500 ბოთლია ამ საცავში დღესდღეობით ძალიან მოკლედ ეს ინტერიერი რაც არის ამ წინანდლის სახლმუზეუმში. ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ ნახო, მოვიდნენ ეციონ, ეზიარონ ამ სამყაროს, რომელიც შექმნა ალექსანდრე ჭავჭავაძემ, სათავე კი ალბათ მაინც მის მამას, კარსევანს ეკუთვნის, მისი
და ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ თქვენ რომ მოგწანდით დღეს გაბატონ მაია კოკუჩაშვილი წინანდლის ალექსენ ჭაჭავაძის სახმუზეუმის დირექტორი დღეს ჩვენთან ერთად გვიცხვებოდა ჩვენ აი ამ სახმუზეუმში ჩვენ შევეცადეთ რომ ის ატმოსფერო გადმოგვეცა რაც იქ სუფევს არ ვიცი რამდენად გამოგვივიდა ყოველ შემთხვევაში სურვილი უზარმაზარი იყო მინდა გითხრათ ძალიან რთული და ძალიან აუთვისებელია ეს თემა რომელიც კოლავდა საჭიროებს შესწავლას მე გულისხმობ ალექსენ ჭავჭავაძის ფენომენზე კვლევას თავად მის ფენომენზე და მე ვფიქრობ რომ ჩვენ არაერთხელ კიდე მოვისმენთ კიდე მომზადდება გადაცემები და გეწევით სტუდიაში მადლობა მინდა უთხრა ყველას ვინც დღეს გვისმენდა ვინც მონაწილეობდა ჩვენს პროგრამაში ვინც მუშაობდა პროგრამაზე მიგი მაღლაფირიძე ინგა გურგენაძე დავით კიკნაძე მე კლავში ხვდებით კვირას 16 საათზე და 10 წუთზე პროგრამით კოლექცია. კოლექცია. ლალი იმნაიშვილის საავტორო გადაცემა.